გამარჯობა მეგობრებო ყველას. ახლა შევეცდები მე თქვენ გაჩვენოთ გვერდულა კანქარი თეზაობა. Ну სხვანაირად ვერ დავარქმევთ. Ეს არის გვერდულა კანქარა. Ანუ ეგრეთ წოდებული ბაკავოი კივოკი. Თავარია ახლა მე დავაფიქსირო კამერა. Ესე თქვა ჯაგებში. Რაღაცნაირად. Აი აი ესე მაგალითად. Ара ესე არ გამოვა, იმიტომ რომ წენ მოიფარა. Aha. Мне гони ро каргия. Ар гаомоздраут ихла эс. Жагебши вар асас квия. Маклепши гамбули. Aha. Ceka mandik abi ceka. Მეგობრებო, ჯოხი არის რგოლების გარეშე. რგოლების გარეშეა ჯოხი. სასურველია იყოს 6-5 მეტრიანი მაინც. Ჩვენ წინ გვიყენია მეგობრებო, აი თვითონ ის კანქარა. ხედავთ, აი კანქარა. ახეთ კანქარა შეიძლება გავაკეთოთ ლუდის ბოთლისგან. ხო, მიყენია მერე მე ტყვია. ანუ ტყვიაზე არის თვითონ ნემსკავზე არის ტყვია ჩამოსხმული. მოდით ახლა მე თქვენ გაჩვენებ. ხტი ურეთ მეგობრებო, როგორ არის? მე თევზეებო, кай ხალხო, წვილო ხალხო. აი ნახეთ. ნემსკავზე არის ყვია ჩამოსხმული. ნახეთ. არის ზედაგებული, ესე იგი, ქაშაპის თვალი და თეთრი ჭია. თეთრი ჭია უკვე გალოღნილია, რასაც ქვია. Ну, კარგად ვიჭირე რა ერთ სიტყვით. და ახლა ნახოთ აბა რა სიზოს კიდე. Так, маყვალო გამიშვი. Маყვლის თვალებაო. Маყვლის თვალება პალღო. Так, ეს маყვალო გამოუტეხოთ ესე. А ესე. Ама დავიწყეთ. Ესე იგი, მეგობრებო, დღესდღეობით იღებს აი როგორც კი ჩავაგდებთ, ხო? Და რა ქვია? ოახ, მაყარს გამოიდო მაღალი ესკა. არა მუშავრა. ვაერთი აკაცა. არდი რა მაყალო, გამიშვი. ეჰე, იოპ. გაცრავოთ.
ჯიბიდან გადამიხდავ. ღირსიც ვარ. ჯიბე მაქსავსე და მეზარება გასვლა რომ დავცალო. არა უშავ რა.
Çakı bu. Ne kubrelo, ne gondi duvarı gavi yetici be da uçsalot. Anke siyaru içi yogurt amu uygu. Karge bi aram kavele bi, rayı tokş. Tam naho tradavi çile. Так, сама сихлак аккуратно тавдеб. А эсе аккуратно та. Эс тезука джибеши. Эсе. Авигет телефон ихла фу. Ну куртка раткма уна уку гахта гасарец. Рагаткма уна. Ну эс кацу ертиц моукилот. Ay tip alışıp gevar tan tovli modis. Karita tivis zam tari tari da tovli modis ayıklak ide da it. Sat abi rezanji gel katı. Ah bu tan. Ay ya tovli rotam oğlum. Moklet megobrebu ekhla ra una gitrat kide ekti. Komentarebshi ukatsravat ra. Komentarebshi davdeb im videos, sadats es ankesi ari aghtserili. Amisi chartqnebi klassikuri anu arin zrevit. Ro vanzrevt kankaras megobrebu, zrevit, zrevit da ik ari aghtserili ra karga im videoshi da. Ekhla ratomgats urtqavs chagdebaze. Ai kho chavarda magalitsat me khodge var chavagde kho. Kho tsamoida ese. Duga saketebs ese da ai im momentshi tsdeba khome ra. Anu zrevaze khankaraze ekhla ragats nito da ai chagdebaze karga mozdebs. Ai ese ekhla gavdrebi me. Mere ise ese shemozdreb jeka. Mamas bichi akhelo dei mamasa. Ha bichu.
აი ბიჭი ხარ შენ. წამოდი გავიდეთ. როგორ შემოძერ შე мама ძაღლია. იყავი შენ მანდა, იყავი და იყავი შენ მანდა შემოხვიდი აქ. იყავი გავიდეთ იქ. აი მე ძეკა мамას ბიჭი. მამას საყვარლობა ვინ არისო? ეს ჯაგაჯუგები. მოკლედ ზამთარი დგება რა. თოვლიც მოდის და ქარიცა წივის. წეყან მაგრა დაისახნა რა. დაისახნა, იმასახნა. ჯეკა მამას ბიჭი. Так, შევიდი აქ. აი, კაც არის რა. მოკლით რა, აი სულ ზედ მიყოლებით ამ თეზაობ 1-2 საათია რა. ჯერ დილა და აх, ჩემი სადოკი სამოღება დამავიწყდა, კი არა და რა მოიღე და მინა ჩავფლავდი რა. შენი დედაც ჯეკი ხრა უკვე. ჯეკა, შენ კი არ გაგინე ბიჭო რა იყო. Ma şemon khide egre. Çeka, mama şena şe har şe gagine. Gadikit. Gadi vaçvenot, aba ra davicirit. Gördula kankarit. Çeka, ekhla da çeki davay. Gadi ekhla e. Gadi ikita. Vaq çemi, am amasa rogora moqaro terzi, es iseti sari msunagiro. Çeka, imde esala vaçame da. Gadi ekhla. მე რო სხვა პარკში ჩავყრი რა მოკლედ. სათავე. აი ეგ აი. გადი ახლა არ არის საჭმელი. კარგი რა ვიცი. რატო მოდი რა. დაახსნა ჯიბეც გამოცანი. ფუ ჯეკა. შენი ის გაუგია ახლა პარკში დარჩა რაღაცა. ოსაკ. აბა ახლა. ახლა ესე გადმოყაროთ აქედან ჯიბიდან. აი ეს. გადი ჯეკა, შენ თუ არა ხტუნავ, გადი. თორე არ გახტუნებ შენც ახლა. პარკი ისე ვაქ მო ეს პარკი ისე ვაქ მოეღეთ, აი. დარჩია ეგ. წავით ხა კიდე გავოსოთ ჯიბე და აი ესე რა ბიჭები რა. ბიჭები ტიფლის ჩიტები. აი ესე რა. ესე ხა რო ეხლა რო ბლატავ უკვე რო დიდი სურცალ ევალაგებ. ну моклет რა кай тема рато ра а спиннингистების საყვარელი თევზი ალბათ ბევრის ეს კი იქნება 130 სანტიმეტრიანი აი ბავში ეგას მომას ბავშია ხო მოკლედ ესე რა მეგობრებო იმაში კომენტარებში ვისაც დაგაინტერესებათ კანკარის აწყობილობა და რაღაცა და რა უპირატესობა აქვს პირო რიგში მეგობრებო ეხლა უყურეთ კანკარას გვერდულას გამოიყენებთ იქ სადაც ვერაფერს ვერ გახდებით ესე თუ ისე ძირულა ფსკერულით ანუ დონკით ესე ვთქვათ ვერაფერს ვერ გახდებით ესე თუ ისე წივწივით იმიტომ რომ ჯაგაჯუგებია და ასე შემდეგ კანკარა ჩააგდე ანძრევ ამოიღებ აი ეგრე რა მოკლედ ეგეთი ამბები მეგობრებო აბა რომ ხელა ეს დავიდო ხელზე მოიძახიან ხოლმე აი ეგ ზილის კუზაუზე დადესო და იქამდე მწლებოდაო მაიცადე ზილის კუზაუზე რო დადესო კუდიო დაბლა იქნებდაო კუდიო დაბლა დასტრევდაო აი ბლი მოკლედ რა რა ვართ რა
Kargi tabasıyor gavti şeda ama heda ama ho megobrebu. Ay me dedik. Çekuniya. Mamaz çeka.